პავლე მოციქულისა წიგნი რომაელთა მიმართ, თავი მეთორმეტე. გლოცავ თქვენ ძმანო მოწყალებათათვის ღმრთისათა, წარუდგინენით ხორცნი ეგე თქვენი მსხვერპლად ცხოველად, წმინდად, სათნოდ ღმრთისა მეტყველი ეგე მსახურებაი თქვენი. და ნუ თანა ხატექმნებით სოფელსა ამას, არამედ შეიცვალენით განახლებითა მით გონებისა თქვენისაითა, რაითა გამოიცადოთ თქვენ, რა იგიარს ნება ღმრთისაი, კეთილი, სათნოი და სრული. რამე თუ ვერ ტყვი მადლითა ღმრთისაითა, რომელი მოცემულა სჩემდა ყოველს ამას, ვინცა იგი არს თქვენ შორის, ნუ უფრო ის ბრძნობν უმეტეს წესისა მის, არამედ ბრძნობდინ სიწმინდესა კაცად კაცადი, ვითარცა ღმერთმან განუყო საზომითა მით სარწმუნოებისაითა. ვითარცა ერთს ამას გვამსა მრავალ ასოებ აქუს, ხოლო ასოებს ამას ყოველსა არა იგივე საქმე აქუს, ეგრეც და ჩვენ ყოველნი ერთგვამა ვართ ქრისტეს მიერ, ხოლო თითოეული ურთიერთას ასოებ ვართ. ხოლო გვაქუს ჩვენ ნიჭები მადლისა მისებრ მოცემულისა ჩვენ და თითო სახეთ, გინა თუ წინასწარმეტყველებაი საზომისა ებ სარწმუნოებისა, გინა რომელი მსახურებდეს მსახურებით ამით, გინა რომელი ასწავებდეს სწავლით ამით, გინა რომელი ნუგეშინის სცემდეს ნუგეშინის ცემით ამით, რომელი მისცემდეს უხვებით, რომელი ზედა ადგებოდის მოსწრაფებით, რომელი წყალობდეს მხიარულებით. სიყვარულითა შეუორგულებელითა განეშორენით ბოროტსა და შეეყვენით კეთილსა. ძმათმოყვარებითა ურთიერთარს მოწლედ მოსურნე იყვენით, პატივისცემასა ურთიერთსა უსწრობდით. სწრაფასა ნუ მცონარე ხართ, სულითა მდუღარე იყვენით, უფალსა ჰმონებდით, სასოებასა გიხაროდნენ, ჭირსა დაუთმობდით, ლოცვასა განკრძალულ იყვენით, სახმარსა წმინდათასა ეზიარებოდეთ, სტუმრის მოყვარებასა შეუდექით, აკურთხევდით მდევართა თქვენთა, აკურთხევდით და ნუ სწყევთ, გიხაროდნენ მხიარულთა თანა და ტიროდეთ მტირალთა თანა და მასვე ურთიერთარს ზრახევდით. ნუ მაღალს ამას ზრახავთ, არამედ მდაბალს ამას შეეყვენით, ნუ იქმნებით ბრძენთ თავითთვისით და ნუცა ვინ ბოროტსა ბოროტისა წინ მიაგებთ, წინასწარ განიზრახევდით კეთილსა წინაშე ყოველთა კაცთა. უკე თუ შესაძლებელ არს თქვენ მიერ ყოველთა კაცთა თანა მშვიდობასა ჰყოფდით. ნუ თავითვისით შურსა ეძიებთ საყვარელნო, არამედ ეცით ადგილ რისხვასა. რამე თუ წერილ არს ჩემი არ შურის გებაი და მე მივაგო იტყვის უფალი. არამედ შიოდის თუ მტერსა შენსა პური ეც მას და სწყუროდის თუ ასუ მას. რამე თუ ესე რა იყო ნაკვერცხალი ცეცხლისაი შეკრიბო თავსა მისა. ნუ იძლევი ბოროტისაგან, არამედ ძლე კეთილითა მით ბოროტსა მას.